გისმენთ ბატონო ნოდარ. მე გეკითხებით ერთ რამეს. ყველა კარი ღია ევროპისაც და ნატოსაც. ნატოსიც. აი ეს ფრაზა არის საშინელი მატყუარა. ის დიდი სულხან საბაურბელიანი რო წავიდა თქვენ იცით რა მოხდა იქა? არ უნდათ ჩვენი ევროპელობა, ვერ გაიგეთ, იმიტომ რომ ჩვენ სხვა ერის და სხვა კულტურის ერი ვართ. ვერ გავიგეთ ეს ჩვენ. ყველანაირი კავშირი არის კაბალა. როგორც საბჭოთა კავშირი იყო, ასე ევროკავშირიც იქნება. წავა მთელი ახალგაზრდობა, როგორც კი გაიხსნება გზა და ჩამოვლენ ავადმყოფები, ვიღაცა ერთმა შეიძლება გაიმარჯოს და ეს იქნება საშინელება. დავიჯერეთ, მე არა ვარ ისეთი ასაკის ეხა, რომ კიდე 100 წელი ვიცოცხლო. გაიხსენებთ მაგას ძალიან მალე, ძალიან მოკლე ხანში და ჯერ ერთი რო იცოდეთ თქვენ, სანამ მამაო ჩვენოს თქმას არ მიევჩვევით ჩვენ სუფრასთან და სანამ ეკლესიულები არ გავხდებით, მანამდე ჩვენი საშველი.